საღამო მშვიდობის. აი ჩემი თაკო პარასკევი ხომ არ არისო? დიახ, დაუბრუნდი, როგორც ხომ არ არისო აქო და კიდევ ორმაგი ძალისხმევით ხომ არ შევეცდებითო გავათამაშოთ ის თანხა, რომელიც გასათამაშებელია აგერ უკვე რამდენი ხანია. კი, ამ ამბავს ნამდვილად სჭირდება ორმაგი ძალისხმევა. მე ვერც გადავიტანდი, რომ ეს კარგი ამბები ჩემს გარეშე მომხდარიყო ამ სივრცეში. აბა ეხლა მაყურებელს კითხე იმ მოთამაშეებს, რომლებიც ელოდებიან თავიანთ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას აი სწორედ დღეს შევძლებთ ერთობლივი ძალებით და გავათამაშებთ ისე არაჩვეულებრივ თანხებს, როგორიც გვაქვს წარმოდგენილი ლოტო 642-ის ფარგლებში და მოდი ერთხმაც 1,970,944 ლარი არის გათამაშებული. მიუკაკუნა, მიუკაკუნა, სულ ცოტაც დარჩა, პრინციპში არც ამ თანხაზე იტყოდი, თუ არც დარწმუნებული ვარ მეც და თაკოც. მეორე კატეგორიაში 121,000 ლარს გასცდა ჩვენი თანხა, რომელიც დღეისთვის საკმაოდ კარგად გამოიყურება და ჟღერს ასევე მოწოდების სიმაღლეზეა და ჩვენც მოწოდების სიმაღლეზე ვართ იმისათვის, რომ გაგახაროთ თქვენ და ერთობლივი ძალებით ასე მოვარტყათ იღბალს მიზანში და დიდი სიამოვნებით. წამოდი გეპატიჟები 742 ტირაჟი, აბა წარმატება გვისურვებია თქვენთვის და 3 2 1 და ჩამოვყაროთ ჩვენი მომგებიანი ბურთები. საინტერესო არის დღეს როგორი კომბინაცია იქნება და არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში როგორი კომბინაცია იქნება, მთავარია თანხვედრაში მოვიდეს ის თქვენს ბილეთებთან და იმ რიცხვებთან, რომელიც თქვენ შეარჩიეთ. 18 შემოგვიგორდა და მან გახსნა დღევანდელი გათამაშება და მოდის მეორე მომგებიანი ბურთიც. და ის გახლავთ 6. 6 გვაქვს 18 და 6 და მესამე მომგებიანი ბურთი. გაგვიმხილე რა არის? არის, კარგია, ეს დაბლები მომწონს, მაგრამ ამას რომ ვამბობ ხოლმე, შემდეგ მოდის მაღალი და სამიანი არის მესამე მომგებიან ბურთად და ვნახოთ მეოთხე რა იქნება. აბა ვნახოთ რა ჩამოვარდა, არც ისე მაღალი საშუალო რიცხვი შემოგვთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა და ის გახლავთ 11. მეხუთე აი ახლა რა სიზამს. აბა ლოტოტრონი ჩამოაგდე, შემოგთავაზე ისიც. არც თუ ისე მაღალი ისევ 16-იო ლოტოტრონმა მეხუთე მომგებიან ბურთად შემოგთავაზა სწორედ 16 და მეექვსე. მეექვსე. იქნებ ეს გაკლიათ თქვენ ჯეკპოტისთვის. მნიშვნელოვანი და ის გახლავთ 27 და დიდი იმედი მაქვს რომ ის გაკლდათ და დაემთხვევა აუცილებლად. რიცხვიც მოგორდა და ის გახლავთ ნომერი 15. კიდევ ერთხელ გადავიმეორებთ ახლა ჩვენ კომბინაციას, რომელიც შემოგთავაზა ლოტოტრონმა. 18-ით ვიწყებთ. 6-ით ვაგრძელებთ. 3 11 16 27 და ბონუს რიცხვი გახლავთ 15. რატომღაც მგონია რომ დღეს კარგი თანხა უნდა გათამაშდეს. ეს იქნება არ მეორე ან ჯეკპოტი, რაღაც გული მიგრძნობს. გული თუ უგრძნობს ხოლმე ზურას კარგს, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც კარგი აუცილებლად ხდება ხოლმე ლოტო გული თუ გიგრძნობს, ჯეკპოტი გათამაშდებაო. და გული კიდევ ერთ რაღაცას მიგრძნობს ახლა, რომ აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც უკავშირდება რას თუ არა ბილეთების შეძენას. ეს არის ის საფეხური, რომლის გარეშეც არ გამოვა არაფერი და პირველ რიგში არ გამოვა ესეთი არაჩვეულებრივი თანხების მოგება. ამისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის საიტს www.loto.g და იქ ვიცით რაც ხდება, ვავსებთ ბილეთებს, შემდეგ უკვე ველოდებით სამშაბათს პარასკევს, მაგრამ სხვა გზებიც არსებობს იმისათვის, რომ სხვა გზები არსებობს მთელი საქართველოს მასშტაბით მდებარეობს ლოტოს ისა ჯიხურები, რა თქმა უნდა, ასევე სერვის ცენტრები ვახსენე და სერვის ცენტრები ყველა დიდ სავაჭრო მოლშია და შეგიძლიათ იქაც მიბრძანდეთ, თუ დაუშვათ ინტერნეტით არ გნებავთ, მესამე კატეგორია გავათამაშეთ. მესამე კატეგორია გავათამაშეთ, 2806 ლარი გაინაწილა ორმა ადამიანმა, 1403 ლარი შეადგენს უკვე მოგება ბილეთზე. და სხვათა შორის მეოთხე კატეგორიაში 3356 ლარი გავათამაშეთ, ოთხმა ადამიანმა გაინაწილა ეს თანხა და 839 ლარმა შეადგინა მოგება ბილეთზე და კვლავ ინდებურად გვყავს მეხუთე მეექვსე კატეგორიებში, რა თქმა უნდა, ბევრი გამარჯვებული. საკმაოდ ისეთი მოხიერი გამოგვიდგა. მეორე საპრიზო კატეგორია. ოხ, ჯეკპოტო, რამდენი ადამიანი გიმიზნებს ახლა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ მიზანს ჩვენ აუცილებლად შევეთამაშებით. ოღონდ ეს მოხდება შემდეგ ჩვენ შეხვედრების ფარგლებში. მიზანს კი ჭირდება დაიმახსოვროთ ერთი ჯადოსნური ფრაზა. იგებს ის, ვინც თამაშობს, ხოლო მოგება შეუძლია ყველას. ბედნიერი ვიკენდი. დაისვენეთ კარგად.